მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია, რომელსაც ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი მაუწყებელთა ალიანსთან ერთად ახორციელებს. გადაცემის მთავარი მიზანი სამოქალაქო ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაცია და ქვეყანაში სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებისთვის ხელი შეწყობა, რაც შეეხება დღევანდელი გადაცემის თემას. დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერთან არსებულ მრჩეველთა საბჭოზე ვისაუბრებთ. მე წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს, ბატონი ლევან ხინთიბიძე, საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირის აღმასრულებელი დირექტორი, ბატონი ზვიადერაძე, გურიის ახალგაზრდული რესურს ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე და ბატონი გრიგოლ მახარაძე, დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების ქსელის ოზურგეთის ოფისის კოორდინატორი, მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში ბრძანდებით და განვიხილავთ ამ საინტერესო თემას საკმაოდ. გიგი, თქვენგან დავიწყებ, როგორც საბჭოს თავმჯდომარისგან, როდი შეიქმნა და ვისგან შედგება პირველ რიგში ეს რომ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს. საბჭომ ფუნქციონირება დაიწყო წელს 2019 წელს. ძალიან მოკლედ ვიტყვი იმის შესახებ, რომ 2015 წლიდან ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში არის ჩანაწერი იმის შესახებ, რომ ყველა მუნიციპალიტეტში მერთან, ხოლო თბილისში რაიონების დონეზე გამგებლებთან უნდა არსებობდეს სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, ან სათათბირო ორგანო, რომელიც უნდა არსებობდეს მუნიციპალიტეტის აღმასრულებელ სტრუქტურასთან, რადგან საკრებულო თავის მხრივ უფრო დემოკრატიული ორგანოა იქედან გამომდინარე, რომ ხალხი ირჩევს მის ყველა წევრს ინდივიდუალურად და აი აღმასრულებელ შტოში კანონმდებელმა ჩათვალა, რომ რაღაც მექანიზმი უნდა არსებობდეს სამოქალაქო ჩართულობისა და ესეთი ფორმა დაამკვიდრა 2015 წლიდან. ოზურგეთის შემთხვევაში, როგორც უკვე აღვნიშნე, 2019 წლიდან ფუნქციონირებს, ივლისში იყო პირველი სხდომა და ამ წელიწადში უკვე 3 სხდომაა გამართული კანონის მიხედვით არანაკლებ 3 თვეში ერთხელ უნდა იკრიბებოდეს ეს საბჭო და ჩვენი ინიციატივით ეს შევამცირეთ ეს ვადა და არანაკლებ 2 თვეში ერთხელ ვიკრიბებით. რაც შეეხება შემადგენლობას, 17 წევრისგან შედგება და მასში წარმოდგენილი არიან ოზურგეთში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების, ბიზნესის წარმომადგენლები და მოქალაქეები. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ლევან. ფუნქციებთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, რა ფუნქციების მატარებელია ეს სათათბირო ორგანო, მრჩეველთა საბჭო და რა თემებს ეხებით ძირითადად მე ამას ალბათ უკვე ბატონის ზვიადერაძე დაგვიგონებთ. კი ბატონო, თავისი არსით, როდესაც კანონმდებელმა განსაზღვრა ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელებაში მოქალაქეთა გარანტიები და ფორმები და მიუთითა ერთ-ერთი მათგანი არისო მრჩეველთა სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო, ეს დაუკავშირა პირდაპირ, როგორც გიგიმ აღნიშნა, მერს, ანუ ეს არის მერის მრჩეველთა საბჭო, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ავტომატურად გულისხმობს რა ფუნქციების და ვალდებულებებისა და მოვალეობებით შედის მერის მოქმედების არეალში, დიახ, ანუ იმ საკითხებთან მიმართებაში არის ორგანიზებული მრჩეველთა საბჭო და ამ საკითხებთან მიმართებაში აძლევს მას რჩევებსა და რეკომენდაციებს თუ რა უნდა გაითვალისწინოს მან, როდესაც ის სანამ ის გადაწყვეტილებას მიიღებს, ხო? ძირითადად პირდაპირ დაუკონკრეტა კანონმა რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი. პირველი ეს არის ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტის განხილვის საკითხი. ასევე სივრცის დაგეგმარების დოკუმენტი, გეოგრაფიული სახელდების საკითხთან დაკავშირების რჩევებსა და რეკომენდაციებს იღებს ასევე მერი მრჩეველთა საბჭოსაგან და ასევე სხვა მნიშვნელოვანი სოციალური და ინფრასტრუქტურული საკითხებიო. ანუ ეს ზოგად ნაწილში მიუთითა, მაგრამ მიუთითა ის, რომ რაც სოციალურ პოლიტიკას შეიმუშავებს მერი თუ ინფრასტრუქტურის საკითხებს აიღებს მხედველობის არეალში, ყველა მიზეზს გარეშე უნდა შეეკეთოს. ეს ვალდებულია მერი უკვე. ის კი არ არის, რომ ეს მას უნდა თუ არ უნდა. როდესაც შეიქმნება და ზოგადად კანონი ყველას ერთნაირად არ ესმის, ეს მერის მრჩეველთა საბჭო ყველა ვარიანტში უნდა იყოს შექმნილი, იმიტომ რომ კანონის იმპერატიული მოთხოვნა. ზოგჯერ არის ისეთი მომენტებიც, რომ ზოგიერთ თვითმმართველობას ეს არ ყავდა, ეხლა როგორც გიგიმ აღნიშნა, წელს დაიწყო ფუნქციონირება მერის მრჩეველთა საბჭო, მანამდეც უნდა ყოფილიყო სიმართლე ვთქვათ ეს მომენტი გათვალისწინებული. და აი ეს არის ძირითადი საკითხები, რომლის ფარგლებშიდაც მრჩეველთა საბჭო იღებს გადაწყვეტილებებს, იღებს თავის რეკომენდაციებს ის თუ რა უნდა გაითვალისწინოს მერმა თავისი მოქმედების პროცესში. კი ბატონო, ბატონო ზვიადერაძე, რაც შეეხება აი იმ თემებს, რომელსაც განიხილავთ ხოლმე. რამდენად მოიცავთ უკვე ის არეალი, რაც კანონით არის გათვალისწინებული და რაც ლევანმა უკვე ჩამოთვალა, ბიუჯეტის საკითხი, გენერალურ გეგმაზეც ისაუბრეთ, როგორც ვიცით და სოციალური და ინფრასტრუქტურული საკითხები. ანუ რა თემებზე იმუშავეთ ჯერჯერობით აი ეს და მე უკვე ჩავარდნი. სტომები, ერთ-ერთი სტომა მიეწვდა ბიუჯეტის განხილვას, ანუ იმ პროცესს, რომელიც ეხება ბიუჯეტის დაგეგმარებას,
აქ საუბარი იყო პრიორიტეტებზე. პრინციპში მერის სამსახურმა და თვითონ მერმა წარმოგვიდგინა ბიუჯეტი და განხილვის პროცესში აღნიშნა ესა თუ ის სტრატეგიული მიმართულებები, რომელზეც მას სურდათ გაემახვილებიათ ყურადღება და დაეხარჯათ ფინანსები მომავალი წლის ბიუჯეტში. ასევე საუბარი იყო გარდა იმისა, რომ სივრცის დაგეგმარებაზე გვაქვს საუბარი, ასევე საუბარი იყო იმ საკითხებზე, რომელიც ასე ვთქვათ აქტუალურია და მიმდინარე საკითხებია, ყოველდღიური საკითხებია ჩვენს ირგვლივ. ისევ და ისევ ნაწილობრივ ჩვენი ინიციატივაც იყო, წევრების ინიციატივა, ასევე თვითონ მერის და მისი სამსახურების წარმომადგენლების, მაგალითად განვიხილეთ გომისთის, ჯერ კიდევ კურორტია, მაგრამ კურორტ გომისთის ირგვლივ არსებული საკითხები, გენერალური გეგმის ირგვლივ არსებული საკითხები, განვიხილეთ ასევე სახელდებისა და თქვათ ქალაქის გენერალური განვითარების გეგმის შემადგენელი ნაწილები. აი ამ პროცესში პრინციპში არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც მთელ ქალაქს და ჩვენ მუნიციპალიტეტს აწუხებს, ასევე მაწანწალა ძაღლების ეგრეთ წოდებული უპატრონო მიუსაფარი ცხოველების საკითხი. აი მიმდინარე საკითხებზე ყოველდღიურად, ასე ვთქვათ, შეხვედრებზე, არა ყოველდღიურად, არამედ დაგეგმილ შეხვედრებზე ჩვენ გვაქვს საუბარი. თუმცა ცხადია იქამდე მუშაობთ ამ საკითხებზე, რა თქმა უნდა, წარმოუდგინოთ უკვე საბჭოზე. რა თქმა უნდა, იგი ბრძანა და ეს არის პროცედურები, ლევანიზმაც დაადასტურა, რომ კანონით გაწერილია პროცედურები, თუ როგორ უნდა მოხდეს ინიცირება ამა თუ იმ საკითხის ამ სტომებზე და შესაბამისად როგორ უნდა მოხდეს საბოლოო, ასე ვთქვათ, შედეგების მიღწევა, რომ მერმა და მისმა სამსახურმა გაითვალისწინოს ჩვენს მიერ მიცემული რჩევები, რეკომენდაციები და რჩევები. ჩვენ მოვამზადეთ სიუჟეტი ოზურგეთის მერიას და საკრებულოში, სადაც თავიანთი მოსაზრებების შესახებ ვკითხეთ საჯარო მოხელეებს. ვნახოთ ეს სიუჟეტი და შემდგომ უკვე გავაგრძელოთ საუბარი. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერთან არსებული მრჩეველთა საბჭო უკვე მესამედ შეიკრიბა. საბჭოში, რომელშიც ადგილობრივი არასამთავრობო სექტორი და საზოგადოების სხვა წარმომადგენლები შედიან, როგორც წესი ოზურგეთის მუნიციპალიტეტისთვის მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებს განიხილავენ და მერს რეკომენდაციების სახით აწვდიან. როგორც ოზურგეთის მერიაში და საკრებულოში ამბობენ, აღნიშნული საბჭო ადგილობრივი თვითმმართველობისთვის მნიშვნელოვანი სათანამშრომლო რგოლია. ძალიან საინტერესო ადამიანებით არის დაკომპლექტებული და არჩეული, ასევე ძალიან საინტერესო არჩევნები ჩატარდა დახურული. ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის საჭირბოროტო საკითხები დაწყებული ბიუჯეტიდან, თქვათ ბიუჯეტში გასათვალისწინებელი საკითხები, რაც ჩვენ ხალხს აინტერესებს, ჩვენ საზოგადოებას აინტერესებს, დამთავრებული იგივე ქვიშა ინერტული მასალების მოპოვება, თქვენ მოგეხსენებათ, ეს და პრობლემატურია ჩვენთვის. ამასთან დაკავშირებით მერია და განსაკუთრებით მერი ხმალა მოგებული იბრძვის, რომ ამ ხელა ზიანი, რომელიც მიადგა ჩვენს ფაუნას, ჩვენს ბუნებრივ რესურსებს, აღმოფხრილი იქნას და რასაკვირველია ამაში ერთ-ერთ საკითხად, ერთ-ერთ მნიშვნელოვანი საკითხი განიხილა ეს ამ მრჩეველთა საბჭომ. განიხილა გენიშესთან ურთიერთობის საკითხები, განიხილა გომის მთაზე უკანონოდ წარმოებული მშენებლობების საკითხი და აი ხო ხედავთ, ესე იგი, იქ სადაც პრობლემა არის, იქ სადაც პრობლემამ წამოყო თავი, აბსოლუტურად ყველა საკითხებს იხილავენ. ჩვენ გვინდა რომ რა თქმა უნდა მე მქონდა ამასთან დაკავშირებით მერთან საუბარი, რომ იმდენად სერიოზულად მიუდგა ეს საბჭო საქმეს და იმდენად არაფორმალურად ტარდება ეს საბჭო, ესე იგი მრჩეველთა საბჭო, რომ შეიძლება ძალიან ბევრი საკითხები კიდე გადაეცეს, რომ მათ ეს განიხილონ და შემდეგ რა თქმა უნდა მერთან შემოვიდნენ რეკომენდაციებით. ესე იგი, იმ პრაქტიკის განზოგადებით, რაც ოზურგეთის მუნიციპალიტეტს გააჩნია, განსაკუთრებით მნიშვნელობას იძენს მოქალაქეთა ჩართულობის სტიმულირება და წახალისება. ჩვენ ამ კუთხით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღეთ, რაც უკავშირდება ანგარიშვალდებულების, გამჭვირვალობის, მოქალაქეთა ჩართულობის გამოჯობესების გაზრდასა და აგრეთვე თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვასაც. რაც შეეხება მრჩეველთა საბჭოს შექმნას, ეს არის ძალიან ქმედითი ინსტრუმენტი და დაბეჭდებით შეიძლება ითქვას, რომ წინ ნაბიჯია იმისათვის, რომ მოქალაქეები აქტიურად ჩართოთ გადაწყვეტილების მიღების პროცესში და გავითვალისწინოთ მათი ინტერესები.
ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, სადაც საუბრობენ ოზურგეთის მერის და საკრებულოს წარმომადგენლები და საკმაოდ დადებითად აფასებენ ამ საბჭოს საქმიანობის გარდა ვალდებულებისა. ვიცით რომ სავალდებულოა ამ საბჭოს ფუნქციონირება. ისინი თვლიან რომ ძალიან ქმედითი და აქტიური არის საბჭო. როგორია თვითონ მერის დამოკიდებულება, ჩვენ მერი არ ჩაგვიწირია, როგორც ვიცი, ინტენსიურად ესწრება ხოლმე სხდომებს. თუმცა, რამდენად გათვალისწინებული არის ხოლმე რეალობაში, თუ ყოფილა უკვე პრეცედენტი, რომ თქვენი რეკომენდაციები გაითვალისწინეს, ან რომელი დაუშვათ? კეთილი გიპასუხებთ, ესე იგი საერთოდ სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო ეს არის მერის საქმიანობაში მოქალაქეთა ჩართულობის ერთ-ერთი მექანიზმი. ხა მოქალაქეთა ჩართულობა რა დონეზე დგას, ამის შეფასება არის საკმაოდ რთული და ამის შესაფასებლად არსებობს უამრავი ინსტრუმენტი სხვადასხვა ადამიანის ან ორგანიზაციის მიერ შექმნილი და ჩვენ ახლა ამის სიღრმეებში რომ წავიდეთ, ძალიან გაგვიჭირდება რომ შევაფასოთ რა დონეზე ასრულებს დაუშვათ ან საერთოდ თუ ასრულებს ეს მრჩეველთა საბჭო მოქალაქეთა ჩართულობის აი ამ ფუნქციას. შედარებით რომ გავამარტივოდა, რომ მარტივად რო ვთქვა, აქ არის საკითხი იმის შესახებ, სანამ რეკომენდაციების გათვალისწინებაზე მივალთ, რომ აი რა საკითხები განიხილება, ვისგან არის ეს საკითხები ინიცირებული. როდესაც ჩვენ ვიწყებდით მრჩეველთა საბჭოს საქმიანობას, შევეცადე რომ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან მომეძიებიან მაგალითები, სხვაგან როგორ ხდება, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ დაუშვათ საერთაშორისო გამოცდილებაც და დაუშვათ საქართველოს მაგალითზე, რაც არის ხშირი შემთხვევა, რომ ეს საბჭოები სხვა მუნიციპალიტეტებში ხშირად ასრულებენ მხოლოდ საინფორმაციო ფუნქციას. რაც ნიშნავს საინფორმაციო ფუნქცია დაუშვათ. ინიციატივა მოდის მერის მხრიდან, იკრიბებიან საბჭოს წევრები, მერი მათ მიაწვდის ინფორმაციას იმ საქმიანობების შესახებ, რაც მერიას აქვს დაგეგმილი და ამით ამოიწურება. ჩვენ ვცდილობთ, არ ვიცით რამდენად გამოგვდის ეს თან ცოტა მოგვიანებით ალბათ უფრო მარტივი შესაფასებელი იქნება რამდენად გამოგვდის, მაგრამ ვცდილობთ რომ საკითხები, რომელიც არის მნიშვნელოვანი, ჩვენ თავად წამოვწიოთ და დავსვათ დღის წესრიგში და არ ვიყოთ მხოლოდ პასიურად მერის მიერ ინიცირებულ საკითხებზე. ის საკითხები, რაც აქ კოლეგებმა ახსენეს, მაგალითად ის რომ ქალაქს აუცილებლად სჭირდება გენერალური გეგმა, ის რომ უპატრონო ძაღლების საკითხი მოსაგვარებელია, ის რომ გომის მთაზე ქაოტური განაშენიანების საკითხი უნდა მოგვარდეს. ყველა ეს საკითხი იყო საბჭოს წევრების მიერ ინიცირებული და ყველა ეს საკითხები ჩვენ დავსვით მერის წინაშე, რომ ეს საკითხები მნიშვნელოვანია ოზურგეთის მუნიციპალიტეტისთვის და რომ ესენი უნდა გადაიჭრას. მერი ჯერჯერობით ყველა სხდომას ესწრება, ამ ხრივ ნამდვილად ვერ დავიწუწუნებთ, არაფერი გვაქვს საწუწუნო, რაც შეეხება გათვალისწინებებს, ამას ვნახავთ მომავალში. კი ბატონო, დიდი მადლობა. საინტერესო იქნება მართლაც და იმედია რომ გათვალისწინებული იქნება თუ ყველა არა ნაწილი მაინც თქვენი რეკომენდაციების. რახან თემები ვახსენეთ, რაც განიხილეთ უკვე ამ საბჭოზე ერთ-ერთი ძალიან აქტუალური საკითხი ალბათ არის ეგრეთ წოდებული კარიერები და ინერტული მასალის ამოღება მდინარეებიდან, რაც არის ძალიან პრობლემატური საკითხი იქნება. ამას შევეხოთ, რა ფორმით განიხილეთ და რა ტიპის რეკომენდაციები მიაწოდეთ მერს ამასთან დაკავშირებით და ასევე ძალიან მინდა ვახსენოთ, ჩვენი გადაცემის ფორმატიც ამას ითვალისწინებს, რომ ძალიან საინტერესო პროექტი გაქვთ სწორედ ამ თემაზე რამდენიმე ორგანიზაციას და ბატონო კოალიცია არის ერთ-ერთი ჩემი კოლეგა ბატონი ზვიადის მაგის წარმომადგენელია გურის ახალგაზრდულ რესურსცენტრს საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირსა და ესეთი ახალდაარსებული ორგანიზაცია ეკო ამ სამ ორგანიზაციას გვაქვს კოალიცია შექმნილი, რომელიც გარკვეულწილ აი ამ პრობლემის მოგვარებას ეხება, რაც ინერტული მასალების ტრანსპორტირებასთან არის დაკავშირებული ოზურგეთის მუნიციპალიტეტში. ჩვენი ინტერესები ბუნებრივია არა მხოლოდ მდინარეებია და მდინარის სანაპიროები და ის რესურსები, რომელიც ქაოტურად იმართება, რომელიც ინერტულ მასალებთან არის დაკავშირებული, არამედ ასევე შიდა სავალი გზები, რომლის დროსაც გადაადგილების პერიოდში ყველამ კარგად იცის ოზურგეთში, რომ ეს შიდა გზები და ეს საერთო სახელმწიფოებრივი დანიშნულების გზები, რომლებიც კვეთს ჩვენს მუნიციპალიტეტს, ძალიან სავალალო მდგომარეობაში აყენებს. ჩვენ ამაზე ხშირად გქონია, მე ასევე მინდა გიგისაც მადლობა უთხრა, რომ ამ პროცესში იგიც თავიდანვე იყო ჩართული და ჩვენ ერთად ვსჯელობთ და ეხლაც ვსჯელობდით და ეხლაც ვსჯელობთ იმ საკითხებზე, თუ როგორ გამოვიდეთ აი ამ სავალალო მდგომარეობიდან. ერთ-ერთი გამოსავალ
მექანიზმად ჩვენ და პრევენციად მივიჩნიეთ რომ კარგი იქნებოდა თუ კი დაიწყებოდა ყველა სტრუქტურების ჩართვა ამ პროცესში განსაკუთრებით საპატრულო პოლიციისა რომ გამოეყენებინა ერთ-ერთი მექანიზმი რომ ის მზიდი მანქანები რომლებიც ზენორმატიული ტვირთით გადაადგილდებიან აი ამ ტრანსპორტირების პროცესში ინერტული მასალისა რომ აეწონათ და რამდენად შეესაბამებოდა ნორმებს ის ტვირთი რომელიც გადაზიდვას ახორციელება ეს ეს არის ზოგადი თეორიული პრაქტიკა მაგრამ პრაქტიკული მაგალითები დღემდე პრეცედენტები სამწუხაროდ ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ჯერ არ ყოფილა ჩვენ როცა დავიწყეთ აი ამ პრობლემის გარშემო ინფორმაციების მოძიება დავინახეთ რომ კოორდინირებაც კი არ არის ცენტრალურ ხელისუფლებასა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის საერთოდ სასწორის ცნებაც არ არსებობდა აქამდე თუ კი ვინმეს რაიმე მაგალითი გამოეყენებინა ამ მიმართულებით. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ჯერ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, იმიტომ რომ ყველაზე ახლომდგომია და უშუალოდ ჩართულები ვართ ჩვენ აქტიური ორგანიზაციები აი ამ პოლიტიკის შექმნის პროცესში და რეკომენდაციებიც სწორედ ამასთან იყო დაკავშირებული კიდევ ერთის მხრივ და მეორეს მხრივ კოორდინირება საპატრულო პოლიციასთან და გზების დეპარტამენტთან. თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორი რთული არის ცენტრალური ხელისუფლების სტრუქტურებთან ურთიერთობა, რამე თუ ისინი ანგარიშვალდებულები პირდაპირ გაგებით მოსახლეობასთან არ არიან, იმიტომ რომ კანონმდებლობაც აი ამ თვალსაზრისით ძალიან არ არის. დიახ, მოდი ასე ფოკუსირებული არ არის ამ საკითხზე, ეს ერთი და მეორე თუ კი რაიმეს გარკვევა ჭირდებათ, პირდაპირ გითითებენ ისეთ სტრუქტურებზე, რომლებიც განთავსებული არიან დედაქალაქში და მათთან წვდომაც ხომ წარმოგიდგენია დროის რა რესურსებთან არის დაკავშირებული, ხარჯვასთან არის დაკავშირებული. ამიტომ ჩვენ იძულებული გავხდით, რომ ყველა ფრონტზე გაგვეშალა ეს ჩვენი საქმიანობა ადგილობრივ ხელისუფლებასთან, საპატრულო პოლიციასთან, გზების დეპარტამენტთან, მე ასევე უნდა ვთქვა, რომ სამხარეო რწმუნებულთა გუბერნატორიც ჩავდეთ ამ საკითხში და მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი პოზიტივებიც მივიღეთ აი ამ ურთიერთობით და დამოკიდებულებით. ადგილობრივი წარმომადგენელი, ადგილობრივი ხელისუფლებას და გუბერნატორიც აი ამ პროცესში კარგად არიან, პოზიტიურად ჩაერთვენ, მოდი ასე ვთქვათ, ხარი დაგვიჭირეს იმ საერთო პრობლემის მოგვარებაში და მივაღწიეთ ამ დრომდე, რაც ახლა გიგიმ თქვა, აი ამ სამუშაო პროცესში ის მივაღწიეთ, რომ ის სასწორები უკვე გამოჩნდა ჰორიზონტზე. ეს რას ნიშნავს, რომ ადგილობრივ ბიუჯეტში მიუხედავად იმისა, ჩვენ გვაქვს აზდა სხვადასხვაობა, იმიტომ რომ ცენტრალური ხელისუფლების გასაკეთებელი საქმე ადგილობრივმა ხელისუფლებამ არ უნდა აკეთოს. ბუნებრივი და ფაქტია, მაგრამ იმას თუ დაუკვირდებით, რომ ადგილობრივი მნიშვნელობის სიკეთები ფუჭდება ამასობაში, სანამ რა ქვია, ჩვენ რაიმე საშველი გამოგვიჩნდებოდეს, ჯობია რომ უკვე დაიწყოს ადგილობრივმა ხელისუფლებამ ზრუნვა, რაც არ არის ისასწორები იყიდოს ადგილობრივი ბიუჯეტით, მაგრამ ამასობაში გამოიყენოს თავისი უფლებამოსილება საპატრულო პოლიციამ, ჩვენ ახლა უკვე დაგეგმილი გვაქვს უკვე მასთან მრგვალი მაგი და ეგრეთ წოდებული, სადაც დეტალებში ავუხსნით აი ამ პრობლემას, არაერთხელ მივწერეთ ადგილობრივს, მაგრამ ცენტრალურზე გადაგვისამართა, როგორც თავში გითხარით და ცენტრალური საპატრულო პოლიციიდან უკვე დაგვიკავშირდნენ და უკვე აი ამ რამოდენიმე დღის განმავლობაში უკვე გვექნება მათთან მრგვალი მაგი და სერიოზული განხილვა აი ამ საკითხებისა, რომ აი ეს პროცესი უკვე დაიზრას, ანუ პირდაპირ ვლაპარაკობ დაიწყოს იმ მზიდი მანქანების აწონვა, რომლებიც ზენორმატიული ტვირთით გადაადგილდებიან კარიერებიდან. კი ბატონო, იგივე კითხვა მექნება თქვენთან. ოღონდ მაინტერესებს თქვენი პროგნოზი და მოლოდინი, ანუ რამდენად გაქვთ იმის მოლოდინი, რომ ასე კოორდინირებულად შესაძლებელი გახდება ამ პრობლემის მოგვარება და რამდენად იქნება მზაობა, რომელიც აქამდე არ ჩანდა, თუმცა აი რაღაცა პოზიტიური ნიშნები გამოიკვეთაოს ზედმებრძანა და როგორია ადგილობრივი მერიის დამოკიდებულებაც კონკრეტულად ამ ასპექტში. დიახ, მოდით ესე ვთქვათ, ერთმნიშვნელოვნად უკვე შეიძლება ითქვას, რომ ადგილობრივი ხელისუფლება და ადგილობრივ დონეზე არის უზარმაზარი მხარდაჭერა აი ამ მიმართებაში. რაც შეეხება ცენტრალურ ხელისუფლებას, ეს არის ძალიან მძიმე სამუშაო, პროგნოზების გაკეთება ზოგადად არასახარბიელო საქმეა, თუმცა ვთვლი, რომ დიახ, მით უმეტეს ახლა ეს ამ პერიოდში, მაგრამ ვთვლი, რომ ჩვენი მუშაობა, ასე ვთქვათ, ჩვენი საქმიანობა არც ერთ შემთხვევაში არ ჩაივლის უკავოდ. მე შემიძლია გავიხსენო, ანუ მოვიყვანო მაგალითად უბრალოდ ჩვენი ისტორიის, უახლესი ისტორიის პრაქტიკა, როდესაც ხელისუფალი აღჟღავნებს ნებას ცენტრალური ხელისუფლება, მაშინ პრობლემები ძალიან სწრაფად გვარდება. ამ პროექტის პარალელში ჩვენ ვთვლით და ვფიქრობთ, ესეთი შეგრძნება გვაქვს, რომ ჩვენ აი ამ ნებასთან ის რომ იგივე საპატრულო პოლიციამ, იგივე გარემოს დაცვის სამსახურებმა გამოავლინონ, აქვთ უკვე ესეთი შეგრძნება, რომ ისინი გამოავლენენ ამ ნებას და ის რაც ხდება ჩვენთან გურიაში, ოზურგეთში,
ის სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, ყველა მეწარმეს მე არ მოვიაზრებ ამ კონტექსტში ძალიან დიდი უკანონობა, რასაც ჩვენს ირგვლივ ხდება და ძალიან დიდი დანაშაული მომავალი თაობების მიხედვით, მომავალი თაობების თუ ვისაუბრებ, რაც ხდება ამის ასე ვთქვათ, შეჩერება და სასიკეთოსკენ მოტრიალება კანონის ფარგლებში დაბრუნება აბსოლუტურად შესაძლებელია. ეს არის ჩემი პროგნოზი. ნახოთ. კი, როგორც ვახსენეთ, ამ საბჭოში გარდა არასამთავრობო სექტორის არიან ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და ცალკეული მოქალაქეები. რახან საუბრობდით დემოკრატიაზე და აი ამ პრინციპის მაქსიმალურად ფართოდ გავრცელებაზე და ქმედითობაზე დემოკრატიის აი ამ მექანიზმების გასაგებია რომ არასამთავრობო სექტორი ხართ აქტიური ძალიან, მაგრამ აი ეს კომპონენტი ბიზნეს სექტორი და ცალკეული მოქალაქეები რამდენად არიან მაქსიმალურად ჩართულები, ანუ ხوار შეინიშნება საბჭოსთვის მათი მხრიდან თუ ისინი წესდი ინტენსიურად განიხილავენ და ერთვებიან პროცესებში. ხო, ეხლა მე რომ შევაფასო საბჭოს სხვა წევრები უბრალოდ არაკორექტული იქნება ჩემგან. ჩვენ გვაქვს შემიძლია მხოლოდ თქვა ის, რომ ჩვენ სანამ დავიწყებთ, მე პირადად ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი პირობა ამ საბჭოში ყოფნისა, რომ ერთად შევთანხმებულიყავით საბჭოს დებულებაზე, ანუ იმ სამოქმედო წესზე, რითიც ვიმუშავებდით და ამ დებულებაში ჩვენ გვაქვს მექანიზმი, რომ თუ რაღაც ადამიანი სამჯერ ზედიზედ არ ესწრება საბჭოს ხდომას, მას ავტომატურად უწყდება საბჭოს წევრობის სტატუსი. ახლა სამჯერ ზედიზედ არ დასწრება არასაპატიო მიზეზით, ეს არის პრაქტიკულად 6 თვე. ახლა 6 თვის განმავლობაში როცა ადამიანი არ ესწრება საბჭოს ხდომას, შესაბამისად ის არ არის დაინტერესებული. ეს რა ხარ შეიმჩნევა იმედია მიუხედავად იმისა, რომ ჯერ სამჯერ შეიკრიბეთ. არ ვიცი, ხა სიმართლე რო გითხრა, მე დასწრების ფურცლისთვის არ გადამიხედავ სანამ აქ წამოვიდოდი. თუმცა ამ საკითხს ალბათ თუ ეს საკითხი თუ დადგება დღის წესრიგში, ამასაც მივაქცევთ რა თქმა უნდა. სოციალურ მიმართულებაზე მინდა გკითხოთ და ასევე გენერალურ გეგმაზე, რომელიც ძალიან საინტერესო არის, რა ტიპის რეკომენდაციები მიეწოდეთ მერს და რა მიმართულებით მუშაობთ აი სოციალურ სფეროსთან მიმართებაში და გენერალურ გეგმაზეც ცოტა ბუნდოვანი საკითხი არის ხოლმე მსმენელისთვის ზოგადად რიგითი მოქალაქეებისთვის, რომ განვმარტოთ რა რეალობა გვექნება, თუნდაც მომავალში თუ ჩვენ გენერალური გეგმა გვექნება. კეთილი. სოციალურ საკითხზე რო დავაზუსტო კითხვა, ანუ სოციალურ დახმარებებს პროგრამებს გულისხმობთ თუ ნახსნები იყო რომ ერთ-ერთი ფუნქცია არის სოციალური მიმართულებაც მრჩეველთა საბჭოსი და თუ გქონდათ ჯერჯერობით ამაზე არ გაგვიხილავს აქამდე, გარდა იმისა რომ დავუშვათ ბიუჯეტის ფარგლებში ჩვენ გქონდა ერთი სხდომა, რომელსაც ბიუჯეტი მოვისპინეთ, ასე ვთქვათ, მერიდან რა იყო 2020 წლის ბიუჯეტისთვის რა დაგეგმილი და მხოლოდ იმ ნაწილში 2020 წლის სოციალური პროგრამები, სხვა სოციალური პროგრამები ჯერჯერობით არ გაგვიხილავს. თუმცა არ ვიცი რამდენად შეიძლება ეგ სოციალურ საკითხად ჩაითვალოს, თუმცა ერთ-ერთი საკითხი, რასაც ვაპირებთ მსჯელობას, იმიტომ რომ საბჭოს წევრის ერთ-ერთი ინიციატივა არის, რომ რამდენად არის ადაპტირებული გარემო და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ხელმისაწვდომი ქალაქში გადაადგილება, ეს საკითხი დავაყენოთ. საბჭოს წევრი არის ვლადიმერ ხავტასი, რომელიც არის ამ უფლებების აქტივისტი და მისი ინიციატივა და ბოლოს ხდომაზე გვინდოდა, მაგრამ თვითონ ვერ ესწრებოდა და ამიტომ როცა თვითონ იქნება, მაშინ უნდა განვიხილოთ ეს საკითხი. რაც შეეხება გეგმას, კი ბატონო. გიპასუხებთ ამაზეც, რომ გენერალური გეგმა არის დოკუმენტი, რომელიც აწესრიგებს ორ რაღაცას. ქალაქში არსებული მიწა რა მიზნით შეიძლება იქნეს გამოყენებული, ანუ მიწათსარგებლობას აწესრიგებს. ანუ რომელი მიწა შეიძლება რომ იყოს გამოყენებული სამშენებლოდ, რომელი მიწა შეიძლება რომ იყოს საჭირო გზისთვის, რომელი მიწა არის საჭირო რომ იყოს პარკისთვის, სკვერისთვის და ასე შემდეგ. და მეორე, რასაც ის არეგულირებს, ეს არის მშენებლობა, ანუ იმ მიწებზე, რომელზეც შესაძლებელია მშენებლობა, რისი მშენებლობაა დაშვებული, რა მიზნით და ასე შემდეგ. გარდა ამისა, გენერალური გეგმა ასევე გარდა ამ რეგულაციებისა, უნდა ქმნიდეს ხედვას გრძელვადიან 10 წლის შემდეგ, ან 15 წლის შემდეგ, როგორი უნდა იყოს ქალაქი, რა ტიპის მოწყობა უნდა იყოს ქალაქში, როგორი უნდა იყოს ქალაქის არამხოლოდ მშენებლობა და მიწათსარგებლობა, არამედ სატრანსპორტო პოლიტიკა, სატრანსპორტო საკითხი, როგორი უნდა იყოს ქალაქში, მაგალითად გარემოს დაცვის საკითხი, მცირე მდინარეები, მაგალითად ქალაქში ოზურგეთში რაც მოედინება, როგორი უნდა იყოს ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობისადმი დამოკიდებულება და ასე შემდეგ.
არის გავრცელებული შეხედულება, მაგრამ ცდარი შეხედულება ოზურგეთში იმის შესახებ, რომ ეს არის ასე ვთქვათ, ძვირის სიამოვნება, რაც კი, ამაზე ხშირად საუბრობენ მართლა. ხო, რაც სინამდვილეს არ შეესაბამება ოზურგეთის ტიპის ქალაქისთვის გენერალური გეგმის მომზადება. დაახლოებით 9-დან 1 მილიონ ლარამდე ძალიან უხეშად ვამბობ. ამ თანხასთან არის დაკავშირებული, რაც ოზურგეთს აქვს 40 მილიონი დაახლოებით წლიური ბიუჯეტი, არ არის ესეთი მიუწვდომელი თანხა. თითქმის როცა ეს არის არაერთწლიანი პროექტი, არამედ როგორც ვთქვით, თითქმის 10 წლიანი. 10 წლიან ხედვას, თუმცა მის ხო 10 წლიან ხედვას თვალსწინებს, თუმცა ხა ეს 1-2 წელიწადში, ასე ვთქვათ, მისაღწევი შედეგია თვითონ ამ მის დამტკიცება. რას გადაჭრის გენგეგმა? გადაჭრის ისეთ თქვენ გემახსოვრებათ საკითხები, როგორიც იყო მოსახლეობას ადარდებს შეიძლება თუ არა მის საცხოვრებელ კორპუსთან შენდებოდეს გაზგასამართის სადგური. შეიძლება თუ არა რომ იმ სკვერში, რომელსაც ისინი სარგებლობდნენ, გვერდით აუშენებდეს რაღაც ბენზინგასამართის სადგური. შეიძლება თუ არა გზა გაიჭრას რაღაც კონკრეტულ პარკში. შეიძლება თუ არა რომ აშენდეს შენობა ტროტუარზე, შეიძლება თუ არა რომ აშენდეს შენობა პარკინგის გარეშე, ანუ კონკრეტულ სამშენებლო რეგულაციებს და განხილვაზე არ ჩვენი ოქმები ხელმისაწვდომია საჯაროდ დევს და იქაც ჩანს მერის პოზიციად ჩანდა რომ ისიც ემხრობა, იმიტომ რომ თვითონ გამოთქვამდა რიგ შემთხვევებში უკმაყოფილებებს იმის შესახებ თუ რა როგორ შენდება, მაგრამ ამ წუთას ასე ვთქვათ მერიას არ აქვს იურიდიული საფუძველი რომ ის მხრიდან მზაობა არის. ხო, ეს მზაობა არის, ვნახოთ რამდენად გამოვა. კიდევ ერთი რაც შემილია ამ საკითხს დავამატო არის ის, რომ გენერალური გეგმა, რომელზეც ჩვენ სამოქალაქო სექტორი მინიმუმ 5 წელია ოზურგეთში მის საჭიროებაზე ხას ვუსვამთ, არის ისეთი საკითხი, რაც ოზურგეთის თვითმმართველობას ძალიან უყვარს მოწინავე პოზიციებზე ყოფნა და ამით ძალიან ამაყობენ ხოლმე და 5 წლის წინ რომ გაეთვალისწინებიათ, ალბათ ვიქნებოდით ოზურგეთის ტიპის ქალაქებში მოწინავე. დღეს უკვე ოზურგეთის ტიპის ბევრი ქალაქი უკვე იმ პროცესშია შესული, რომ უკვე კონკრეტულ დეტალურად ამუშავებენ გენგეგმის სხვადასხვა კომპონენტებს, გორი, თელავი, ზუგდიდი და ასე შემდეგ. ასე რომ თლად მოწინავე ჩვენ ამაში ვერ ვიქნებით, მაგრამ ჯერ კიდე არის შანსი, რომ თლად მაჩანჩალაც არ ვიყოთ და ერთ-ერთი მოწინავე ვიყოთ. კი ბატონო, დავამატოთ. მე უბრალოდ რაც გიგიმზანა კიდევ ერთი ასე ვთქვათ ბენეფიტი სარგებელი მინდა დავანახო ჩვენ მაყურებელს. თუ რას ნიშნავს ქალაქის განვითარებისთვის, მისი მოსახლეობის კეთილდღეობისთვის. მარტივად რომ ვთქვათ, ეკონომიკური განვითარებისთვის გენერალური გეგმა. როდესაც პროცესები, ასე ვთქვათ, პროგნოზირებადია, თუ საით ვითარდება ქალაქი, როგორ ვითარდება, რა ტიპის ქალაქი იქნება, ბიზნეს უადვილდება მუშაობა და ბიზნესი უფრო მარტივად და უფრო ხალისით მოდის ინვესტიციაზე, რაც თავისთავად შესაბამისად აისახება ხოლმე მოსახლეობას. კი ბატონო, პრინციპში დასასრულისკენ მივიდივართ ჩვენი გადაცემის ერთი შეკითხვა მექნება ბოლოსკენ ძალიან მინდა რომ ის პრაქტიკა ვახსენოთ რომელიც გქონდა, ანუ მართალია საკუთრივ ორგანო ახლა გვაქვს, თუმცა გქონდა საზოგადოებრივი დარბაზი, არსებობს უხუცესთა საბჭოც, როგორც ვიცი გურიის გუბერნატორთან არსებული. როგორ შეაფასებთ ზოგადად აი ამ პრაქტიკას, გამოიყენეთ თუ არა ეს პრაქტიკა უკვე აი ამ საკუთრივ ორგანოში და კი ბატონო, უბრალოდ ის ძალიან აქტიური იყო საზოგადოებრივი დარბაზი. კი ბატონო, გეთანხმებით, უბრალოდ ესეთი ტიპის საბჭოები, რომლებიც არსებობს სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან, განაპირობებს, როგორც თავში აღნიშნეთ, მოქალაქეთა ჩართულობის რაღაც გარკვეულ ერთგვარ ფორმებს. მერის მრჩეველ სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო უშუალოდ მერთან არსებობს და მხოლოდ მერის საქმიანობასთან დაკავშირებულ რეკომენდაციებს შეიმუშავებს. რაც შეეხება საზოგადოებრივი დარბაზი, ეს არის უკვე საკრებულოსთან არსებული მსგავსი ტიპის დაწესებულება, სადაც მხოლოდ სუბიექტები, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციები, მედია ორგანიზაციები, და ისინი უკვე საკრებულოსთან არსებულ რეკომენდაციებსა და რჩევებს აძლევს საკრებულოს თუ რა გაითვალისწინოს და როგორ გაითვალისწინოს თავიანთი მუშაობის პროცესში. ხოლო ის უხუცესთა საბჭო, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს უკვე გუბერნატორის აპარატთან შექმნილია და გუბერნატორი ეკითხება მათ სხვადასხვა მიმართულებებით, თუ რა შეიძლება იქნეს გათვალისწინებული რეგიონში იმისათვის, რომ ეკონომიკური თუ სოციალური პრობლემები გაუმჯობესდეს. ანუ
ხვდებით, აი ისინი ერთმანეთს არ კვეთენ და ერთმანეთს არსებობაში ხელს არ უშლიან. პირიქით, ეს არის ის მექანიზმები და ის ინსტრუმენტები, რითაც შეუძლია ხელისუფლებას ხომაღლა თქვას, რომ ამ პროცესით ითვალისწინებს ის მოსახლეობის ინტერესებს. ხელს მოიცავენ ასე ვთქვათ, იმიტომ რომ საკრებულოსთან მერიასთან ხო, ანუ განსხვავება მხოლოდ და მხოლოდ კიდევ იმაში არის, რომ სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო კანონით დადგენილი ინსტიტუციაა და ის აუცილებლად უნდა შეიქმნას. ხოლო რაც შეეხება საზოგადოებრივ დარბაზი და უხუცესთა საბჭო, ეს არის ნებაყოფლობითი უფლებამოსილება, ასე ვთქვათ და იქ თვითონ ხელისუფლება აღიარებს, რომ ასეთი გამჭვირვალე ვარ მე და ასეთი ჭირდება, რომ საზოგადოებას მე უთხრა სანამ გადაწყვეტილებას მივიღებ, რომ მისი რჩევები და რეკომენდაციები გავითვალისწინო. რაც შეეხება კიდევ ერთი ხაზს მინდა გავუსვა, თქვენ კარგი კითხვა ბრძანეთ აქ ერთ-ერთ საკითხთან დაკავშირებით, ამდენად აქტიურად ეს ხომ არ არის საბჭოსათვისო. ხშირ შემთხვევაში მაგალითები შეიძლება საქართველოში ვნახოთ, რომ ესეთი საბჭოები ბევრი იქმნება, მაგრამ მართლა პირველი და ორი ხტომის მერე ფაქტობრივად მათი ფუნქციონირება ნულს უტოლდება. მაგრამ ყველგან ერთდაიგივე სიტუაცია არ არის. სამოქალაქო სექტორი ზოგადად ცოტა აქტიურია. სულ მინიმუმის განაპირობებს, რომ ჩვენ არასოდეს არ ვართ კარდახურული ორგანიზაცია. პირიქით, ჩვენი საქმიანობის პროცესში ვითვალისწინებთ იმას, რომ ხელისუფლებამ გაითვალისწინოს ის ინტერესები, რომელ ინტერესებსაც ჩვენ საქმიანობაში ვახორციელებთ და რომელი სამეზნე ჯგუფებსაც ჩვენ ვემსახურებით, ხო? ანუ მათი ხმა ისმოდეს სახელისუფლებო სტრუქტურებში. ჩვენ ყოველთვის ვართ აქტიურები აქ და ეს დასამალი არც არის, რომ საქართველოს მასშტაბით ზურგეთით თუ კი არის რამე წარმოჩენილი რაიმე წინსვლით და რეიტინგით, აქ სამოქალაქო სექტორი საკმაოდ აქტიურია და ეს განაპირობებს მსგავსი საბჭოების, რა ქვია, აქტიურობასაც ამავდროულად. მედიის თვალსაზრისით ძალიან აქტიური იყო გურის ბრავალად იყო, ბრავალფეროვანი თუ არა ეს სტატისტიკა, მაგრამ არასამთავრობო სექტორის თვალსაზრისით ნამდვილად ყველგან გვესმის ხოლმე თუნდაც მედიის წარმომადგენლებს, რომ გურის რეგიონი არის ძალიან აქტიური და ბოლოს შეკითხვა მექნება თქვენთან, რომ შევაფასოთ აი ეს ფორმები, რომელი ფორმებითაც ურთიერთობს არასამთავრობო სექტორი ხელისუფლებასთან, ხელისუფლება არასამთავრობო სექტორთან, როგორ აფასებთ ამ პროცესს და რამდენად სწორად მიდის ეს ყველაფერი? მოდით ესე ვთქვათ, ეს არ არის ეს ყველაფერი, რაც ჩვენ ცირგული ხდება და რა პროცესებში ჩვენ ჩართული ვართ, ასე ვთქვათ, ეს არ არის ახალი ველოსიპედი. ეს გზა გაიარეს იმ ქვეყნებმა, რომელიც წარმატებულები არიან, რომელსაც ასე ვთქვათ, ჩვენ შევნატრით და გვინდა რომ ასე ვთქვათ, მათ დავემსგავსოთ ჩვენი ცხოვრების დონით, სოციალური თუ კულტურული თუ ასე სხვადასხვა ბენეფიტებით. პროცესი არის ძალიან საინტერესო. მინდა გითხრათ, რომ თუნდაც ის, რომ ამ საბჭოში მოგვეცა იმის საშუალება, რომ ჩვენ შეგვემუშავებია ჩართულიყავით პროცესში, დებულების შემუშავების პროცესში, როდესაც ეს აბსოლუტურად მერის პრეროგატივაა, ეს უკვე დადებითი ნიშანია. ის, რომ აქ არის წარმოდგენილი 17 ადამიანი, რომელიც მუდმივად არის ადგილობრივი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და მუდმივად ჩართულია საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებზე და არიან აქტიურები, არტოვებს იმის კითხვის ნიშანს, რომ არსებული პრობლემები, რომელიც თვითმმართველობის გადასაწყვეტია, თუნდაც არ იქნება მიტანილი ხელისუფლების, ადგილობრივი ხელისუფლების ყურამდე. რაც შეეხება იმ პროცესს, რომ ჩვენი საქმე ამ შემთხვევაში, რაც მიზანი ამ ყველაფრის არის ის, რომ მაქსიმალურად ჩავრთოთ მოსახლეობის ყველა ინტერესი და გამოვამჟღავნოთ და დაუფიქსიროთ ხელისუფლებას, რათა მათ შეძლონ მასზე რეაგირება. რა თქმა უნდა, მათი რესურსებიდან გამომდინარე და აქვე შეიძლება ითქვას, რომ ეს არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ის ინტერესი, რომ ცალკრივ ინტერესი საზოგადოების, ეს არის ასევე ხელისუფლების ინტერესიც, რადგანაც პრაქტიკა მაჩვენა, რომ ანგარიშვალდებულება საკუთარი ამომრჩევლის წინაშე არის ძალიან მნიშვნელოვანი, მარტივად რომ ვთქვა, თუ მათ უნდათ ხელმეორედ დარჩენ ხელისუფლებაში ან გაიხარჯებონ ხელისუფლებაში ყოფნა, ზუსტად საზოგადოებრივ ასრს უნდა მოусმინონ და მიიღონ ის გადაწყვეტილებები, რომელიც მოერგება თითოეულ მოხდას საზოგადოების ინტერესს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ ჩვენს გადაცემაში ბრძანდებოდა და დიდი იმედი მაქვს, რომ ასეთი მოქმედით იქნება თქვენი საბჭო მომავალშიც და ბევრი რეკომენდაციები იქნება თქვენი
მხრიდან წამოსული გათვალისწინებული მერის მიერ მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახლდნენ ლევან ხინთიბიძე, საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირის აღმასრულებელი დირექტორი, სვიოდერაძე, გურიის ახალგაზრდული რესურს ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე და გრიგოლ მახარაძე, დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების ქსელის ოზურგეთის ოფისის კოორდინატორი, მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს, კარგად ბრძანდებოდით.